Mallakhambindia. Bravo, Zama Grebihat, Bichebo, Dauto, this Bichebi, Sakarto, Loshida, Gaxna, Namiskola, Hoshe, Leba, Zalian Magaria. Vino,
Chola, Gishwe. I complete your dream. Huh? You asked me bottle Malcolm. I complete your dream. Yes, I asked you about the bottles and you did now it. Bravo. Now you see how difficult is that. It's very difficult. Bravo. Thank you. Bravo. Malcolm. განსაკუთრებით ეს მართლა ფარულავას პადაჩით ბოთლების ნაწილი დამატებული მე ძალიან ვინერვიულე გულწრფელად აი ძალიან სკრუპულოზულად უყურებდი ამ ბოთლებს რამე არ მოსლოდა და ერთი ორჯერ სურვილი მქონდა რომ მივსულიყავი და შევშოლებოდი მეც მართლა ძალიან ბედნიერი ვარ რომ არ მომიწია ასვლა ნებისმიერ ბოთივით მაგრამ გულწრფელად ვამბობ რომ ეს ნამდვილი ტროპიკული ინდური ტროპიკების ბალეტია არც ცეკვა რა აი ბალეტია პირდაპირ მნიშვნელობით და ეს არის ძალიან ლამაზი ძალიან ექსტრემალური და ძალიან მაგარი სანახაობა ყოჩახ მომწონს ძალიან თქვენს იმსახურებთ გამარჯვებას ნამდვილად ბრავო დიდი მადლობა ერთი რამ მინდა აღვნიშნო რომ ეს ბიჭები ცხოვრებაში თავის სიცოცხლეში პირველად ხვდებიან ძველით ახალ წელს Happy Old New Year, guys! ძალიან მაგარია ეს ამბავი, მაგრამ თავარი ამბავი ის არის, რომ მაყურებელს მინდა შემახსენო, რომ დღეს არის ფინალი. დღეს ვირჩევთ გამარჯვებულს, თქვენ ირჩევთ გამარჯვებულს თქვენი ზარებით. ამიტომ თუ თვლით, რომ Mallakhambindia იმსახურებს გამარჯვებას, მაშინ ეხლავე უნდა დაურეკოთ მათ ნომერზე 0-9-300-305. და მხურვალე აპლოდისმენტებით გავასილოთ. Mallakhambindia!